სათავად აღნაურო ქართული გიმნაზია და 21 წლისა რუსულ ჯარში გაიწვიეს. საიდან არის ოფიცრის წოდებით დაბრუნდა? 1921 წელს საქართველოს დიდი ეროვნული კატასტროფა ეწვია. საქართველოს მთავრობა იძულებული იყო თავისი ტერიტორია დაეთოვებინა. დაშლილი იქნა ქართული ჯარი, დევნილ იქნენ პოლიტიკური პარტიები. ეროვნული და საზოგადო დაკავშირებულებანი მოსკოვი აღიკვეთა საზოგადოებრივი ცხოვრება. ამ დროს ჯერ იდგა პიროვნებაზე, რომელიც ერისთვის სწრაფებას და მის იდეალს საჯარო მოქმედებით გამოხატავდა. ეს მის სწრაფება იყო საქართველოს დამოუკიდებლობა. ეს პირი იყო თავადი ქაიხოს რო ქათუცა ჩოლოყაშვილი. თოვდა და თბილისზე ხურა თანხა, დუმდა სიონი და დუმდა ხალხა. ისევ გოლგოთა სისხლი და ცრემლი, შობელო დედა, ისევ გაქრითეს, ისევ წამების ჯვარი აქკიდეს, არ შეგიბრანეს, კვლავ არ დაგინდეს. სად ქართლის დედის ცრემლით ნანამი მძიმედ დაეშვა ჩვენი ალამი, სად გმირთა სისხლით ნაპოხიერი თოვს დაეფარა ქწანი სისველი, წითელი დროშით, მოლე სილყელით, თეთრ ცხენზე მჯდომი ნაბიჯი თნელით შემოდიოდა სიკვდილი ცელი. და თბილისზე ხურა თანხა, დუმდა სიონი და დუმდა ხანხა. ქაქუცა ჩოლოყაშვილი, როგორც გმირი, დიდი ეროვნული კატასტროფის ჟამს მოევლინა საქართველოს, რათა საჯაროდ გამოეხადა ქართველი ხალხის უდრეკინება და დაუშრეტელი სიყვარული თავისუფლების. ველად გაჭრილა ქაქუცა ჩოლოყაშვილის გვარისა, გვერდით ყავს ბევრი ვაჟკაცი მტრის დამხენები თვალისა, არ ეშინიათ სიკვდილის, თავი აქვთ გადადებული, სურთ საქართველო დაიხსნა, ურდოდგან აოხრებული. როცა წითელი ტერორი მძვინვარებდა, როცა ცრემლსა და სისხლში სურავდა ყოველი, ქაქუცამ ცხადად იგრძნო თეორიებისა და დოქტრინების დრო. აღარ ანზე აბჯარი აისხა, თავს არი დასცამ წესაო, წინაპართ დროშა აღმართა. ჯერ ისევ არის ზაფხული, არ დათოვლილან თანი, ქაქუცა ჩოლოყაშვილი მოქროლავს როგორც ქარია. 28 აგვისტოს ბედენის მთაზე აჯანყების დროშა სწორედ ქაქუცამ ჩაიბარა და აღმართა. ეს აჯანყება დამარცხდა და ქაქუცა ჩოლოყაშვილი თავისი რაზმით სამშობლოს მიწა წყალსტოვებს. ამით დასრულდა სახელოვანი ბრძოლების ხანა და დაიწყო უცხოეთში მისი სულიერი და სხეულებრივი საწოწარკვეთილი ტანჯვა. მე და ჩემი სენი ხელჩართული ვიმკვლევ ხანის ძლებს და ხან კიდევ მეო წერდა ის ცხოვრების უკანასკნელ დღეებში და ეს ბრძოლა ქაქუცა ჩოლოყაშვილის დამარცხებით დასრულდა. მანდროებით საფრანგეთის მიწას შეაფარა თავი, უკანასკნელი საცხოვარი დაუტოვა ემიგრაციას და მთელს ერს, რომ მისი ძვლები სამშობლოს მიწას მიმარებოდა. ალექსანდრე ასათიანი, პარიზი, 1930 წელი. არწივმა მხრები დაუშვა, ძიმედ დახუჭა თვალი,
იყო გზა გმირისა. მამულისათვის თავგანწირვა ბოლშევიკებმა კონტრრევოლუციურ და მემამულურ რეაქციად გამოაცხადეს. ძმამ მოუკლეს, ხწოვანი დედა დაუპატიმრეს, დაუპატიმრეს მეუღლე და ქალიშვილები, დაუხრიტეს ნათესავები, გაუძრო, გადაარჩინა ქართველი კაცის ღირსება, პირშეურცხვევ მათ მიუვიდა წინაპრებს. ქართველმა ემიგრანტებმა არნახული დაკრძალვა გაუმართეს ეროვნულ გმირს. განსვენებულის ნეშტი პარიზში, სენტუანის სასაფლაოზე საგანგებოდ აგებულ აკლდამაში დაკრძალეს. ქაქუცა ჩოლოხაშვილის ძეგლს ქართულ და ფრანგულ ენაზე ამოკვეთილი მოკლე და მრავლის მქმელი წარწერა აქვს. გარდატყდა სიცოცხლე შენ, გაგრძელდე საქმენი შენ. სიკვდილზე მუდამ ჩოლოყაშვილის ხეული დღეს სამშობლოს მიწას მიწკივ გაგვინათებს.